შეხედავის მუნიციპალიტეტის საფელსოთში სახელმწიფოს მხარდაჭერით სასოფლო სამეურნეო კოოპერატივმა ულეველი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი რძის გადამამუშავებელი საწარმო მოაწყო. კოოპერატივ სოფლის განვითარების სააგენტოს კოოპერატივების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 95%-იანი თანადაფინანსებით 130,000 ლარის ღირებულების რძის მიმღებ გადამამუშავებელი საწარმოო დანადგარები გადაეცა. ტექნიკური დახმარების პროგრამის ფარგლებში კი საფრთხის ანალიზისა და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემა დანერგა. კოოპერატივი ულეველა შაღავათიანი აგროკრედიტის პროექტით სარგებლობს. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფელ ზოთში გაიხსნა რძის გადამამუშავებელი საწარმო, რომელიც წელიწადში დაახლოებით 45 ტონა რძის გადამუშავებას შეძლებს. აღნიშნული საწარმოს გახსნა ძალიან მნიშვნელოვანია მაღალმთიანი სოფლისთვის, განსაკუთრებით მაღალმთიანი სოფლისთვის, რადგანაც ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებასთან ერთად ის ნამდვილად ხელშეუშლის მიგრაციის პროცესებს სოფლებიდან. პროდუქციის რეალიზება მოხდება ადგილობრივ ბაზარზე, საწყის ეტაპზე და ეს არის კიდევ ერთი დადასტურება იმისი, როგორ შეიძლება იყოს ჯანსაღი თანამშრომლობა სახელმწიფოს და კერძო სექტორის. ეს კოოპერატივი და საწარმო შეიქმნა სახელმწიფოს სრული მხარდაჭერით. აგარია ურაცხელი რესურსი, როგორც ვთქვა, ბუნებრივი რესურსი სათავსაზურების საკონტროლო. ეს ყველაფერი ეძლევა იმ შესაძლებლობებს, რომ შეგვიძლიათ საწარმოები ვაწარმოოთ ქართული, ვაწარმოოთ ნატურალური, ხარისხიანი, გავიდეთ ჩვენ ბაზარზე, მივაწოდოთ მომხმარებელს კარგი პროდუქტი. ფაქტობრივად უკვე აღიარება მიღებულია საერთაშორისო სტანდარტებით, მიღებით ხასპის სტანდარტი, ანუ ეს არის საკონტროლო უსაფრთხო წერტილების სისტემის მომხმარება დანერგილია. შეუძლიათ საწარმოებენ ფუტავენ სრულ დატვირთვით შევიდა. ამ საწარმოში გამოშვებული იქნება სამი სახის ყველი, ეს არის სულგუნი, ეს არის იმერული ყველი და დაწნული ყველი. ძეს ვღებულობთ მოსახლეობისაგან, რომელიც არის ადგილობრივი სოფლის მოსახლეობა. მოსახლეობისაგან დაახლოებით 40 ოჯახი ამჯამად გაერთიანებული არის კოოპერატივში. და ეს პროცესი მიმდინარეობს, რომელიც გაგრძელდება და აუცილებლად შემდეგში გაფართოვდება კიდევ.